მეგობრებო, მე ვარ ლუკა, ჩემს ერთად კიდო საბა, მაგრამ ჩემს გვერდით ზის მესამე. ეს ჩვენი გაერთიანებული არხია და გამეიწერეთ ხოლმე. მეგობრებო, ვინც დაწერს კაი კომენტარს, იმენა მაგარ კომენტარს, მაგაზე ედიტს გავაკეთებთ. თან იმნაირს რომ ბევრი ნახვა ქონდეს. ოღონ მეგობრებო, წესიათ, მარტივად დალაიქოთ. თქვენ არ გეზარებათ. ჩვენ გვეზარება ამ ვიდეოს გადაღება, მაგრამ თქვენს გამო რას არის ამ დალაიქეთ ხო. ჩვენ ვწვალობთ ამ ვიდეოზე დიდი ხანი. ხო საბა? მე მწვალობ. რა ხა პარკურში მიწვა. აი ლაზერი შენ არ მინდა, ლაზერები არ მიგვაქვს. კაი. თუ იტყვი მომეციო, მომეციო, ეგრევე გავთიშავ და დავასტოფე. რა ჩამიარას ესა. ზო ახლა შეხა. დავაი ახლა მე. ახლა საბას გადმეეცემა. მიკროფონი. ვა. საბა მიკროფონს ფარავ. თუ რამე გაახმოვანებ რა შენ ხმას. თუ შეიძლება. სადამწტო. აა აქ დადავდგენი ვხვდი. გაძრო მასა იმიტომ. რა მაგარი ტურია. ვაიმე ძმა მილიმეტრად. ახლა შენ დავაი. მეგობრებო, ახლა მე გავდივარ კიდო. ამას შეიძლება საბა ვერ გეიაროს და ყველა მოკვდეს. განა საბაც კარგად გადის, მაგრამ კი რა არ. აუ ძმა. მედია ანელია რა არის? ვაიმე რა 1 საათიანია გაბოა. ახლა შენ ხარ ხო? დავაი. ესე ოუ შიტ, აქანე არ უნდა დავჭო. არა. აი, ვახ, ეგრევე ძმა გავარტყირო და ბიჯება არ შეიძლება. აგეში. აი, რა ხდება? ესე რა პონტია ვერ მივხვდი. აი, ეტყობა და გვასპაუნას. გაზრი. აი, ფერში. ახლა შენ მიცა რა არის? აუ, მიდი და ამას რა უნდა? მე ვარ მაგარი. ამას რა უნდა? ორივე ვართ პარკურში. არ ჩავარდი აქ. სობა აქ რო ჩავარდნიყავი ახლა ორჯერ გაგეცინებოდა? შენ ხარ ხო ახლა? მაგარი გაგეცინებოდა ძმა. ე აქ ცოტა ძნელი იქნება. ოპა, ოპა. ო, ჩემი აი ახლა მას დავაჭირი და რა. კაი რა მე არა. პარკურში მეტყველა რატო ვარ ყო? ბიძია ლუკა გაასწორებს ყველაფერს. აქან წესით შენ უნდა გავლილიყავი ხო? ე აქანე უნდა ავძრე? ეგრევე გავარტყი ვაჭვარო. ო ძმა. რა ფერი ტურებს აკეთებენ? რა ყველაფერს ვარტყამ დღეს? ოპა. აქ რა ვქნა? ამაზე უაჭველი არ უნდა დავაბიჯო ხო? ეს რა არის? დავაი. მაგდა დავაბიჯო? არა, არა, არ შეიძლება. გადაახდე. მოხდები მე უნდა გევიარო და მოგიმწოლო. ო, რამდენი უყენე ძმა წიგნები იმის გუნდია რო კლავენ? რატო ძმა წიგნები? შოფერ ბიჭო შეხვდი რამსადმე არ მქონდა. ხო ძმა მილიმეტრაჟი იყო. წიგნებმა მოკლა დაიწყენ უკვე. არ შეიძლებოდა ვითომ. მეც. აი ეს მწვანე რაღაცა რომა. ოპა. აქანაც მე უნდა გევიარო, აქან შენ ვერ გეივლი, ხო? ხო, კაი. ჩემ სიტყვებს ვიბრუნებ. გადახდი, გადახდი. როცა იმენა გეიქალენავსო, ეგრევე კლავს. უშით. მიცა, რატო გეიქალე? მიცა, აღარ გეიქალო, აღარ გეიქალო მე რა. გაბოი. ოპა. ხანა უნდა შიტ. აქ რა ყველა ზნელი ტური სოფლიოში. მაგას რა უნდა? გევიარე ორ წუთში. ოპა. მოი. რა არის მას? ორი ტური მე გევიარე ორი შენ. პირიქით უნდა გავიარე. რა გწდა? ზო აქანა. არა, ორი ტური უნდა გევიარე. გიარე. მე რა ორი მე გევიარე. ვაი. ორს თუ გეივლის მთავარი ტიპი. ორი მაგანს უნდა გეიაროს. ახლა თუ ამას გევიარ, ჩაგიცლი რომ შენ გეიარე რა. კაი. რა ხდება? მეორე შანსი ევიღო. ოპა. აქ რა ხდება ძმა? რა ლოგიკა ხდება? აქ რა ფერი ხვდები? ნიცა. აქ რა ფერი უნდა მოვხვდე? ამის გამკვდები ახლა დავიჯერო? ნიცა. ეს რა იყო? კაი. შევამჩნიოთ. აქ არ თუ მოვკვდე იმენა გავგშდებსო. და მე გევიარო თუ შენ. ოკეი. ახი აქანე პროფესიონალურად გიარეს. ოპა. ოპა. უფ. იმენა ყველაზე ძნელი ტურია ძმა. პარკურების მაგნაირი ძნელი არ არსებობს. იმენა აი მთლიანი მე გევიარო ხო? ის მწამლავს. რამდენად გამძლეა ეს კამარა. შენ გიარეს? ყველა? აქ. აქ რა ხდება მე? მე არ ვიყო კარაკაცი. ოუ შიტ! აქ რა არის? ოხ! აქ რა ხდება? აქ გამოდის ხო? ვახ. სამ წევიდე. და მეღვარე. მას უნდა გავყე. მას ეგრევე გავიკაცე. მას უნდა წავყე, ხო? აქ არ წამოხვიდე, აქ არ წამოხვიდე, აქ. უკრა უნდა ზღვა. რაც ხომ უკრა და ვერ მივხვდი. Just maybe. აქ რა უნდა ქნა? მივხვდი. 15 კილოს იძლევს ეს და. მე ძლივს მივხვდი აქ რამე. აქ რეები ხდება, იცი, ახლა იცი, უშით. Minecraft-ის მეგობრებო, Minecraft-ის ეპიზოდები თუ გინდა survival-ი, ეს ვიდეო უნდა ავიდეს 10 ლაიქს. მინიმუმ. ან 7-ზე შეიძლება ვქნა. 7-ზე მეტი შეიძლება. 7. πιο დიდი ვიდეოები ხომ იცი არ ადის ბევრ ლაიქს. ხო და. ერთმა რაცხა ევიდა 2 ლაიქს და იმის მეტი არა. და დაწერეთ თუ გინდათ Minecraft-ის. ყველათვირად გამოდის. მეგობრებო, ვიდეო გამოდის თვეში ერთხელ. თვეში თუ დღეში? ხო, შეიძლებაც, მასეც. დიდი მიგორო კვირაში ან დღეში ერთ. ოღონდ სკოლა გვაქვს. ხო, არ და დეგებზე იმენა რამდენ შემოგთავაზებთ პოსტად. იმენა მილიონი წამოვა ვიდეოები ძმა. მერე ქალაქებზეც უნდა დავიწყო რაც ხარ. ა? საბას ახალი ტელეფონი მეგობრებო რა იქნება, ვსო იმენა დავიწყებთ Minecraft-ის თამაში. ხო, და მალე ახალი პარტები იქნება. ხო და აუ იმენა ერთი საცილო ვიდეოებიც უნდა გადავიღო მაგალითად. მერე ძმა თუ გინდა მეგობრებო, გააკეთეთ თუ გინდა ჩემზე ედიტები. რამე საცილოს თუ გადავიღებ. საბა და მე კმაყოფილი ვიქნებით, ხო? ჩვენზე თუ გააკეთებთ ედიტს, ანუ რა, იმენა მაგარი კმაყოფილი ვიქნებით. ვიდეოში გამოგაჩერთ. ხო. თანც იგი რა ქვია, პოპულარობები უფრო გავხდებით რა. საფხუმამდე ახლა შეიძლება 4 გამოწერით ყოფილიყო. ფულამდე მთელი მაქვს არის 50. 100-მდე მანამდე უნდა 50. მაგრამ თქვენ შეგიძლიათ მეგობრებო, რო არ გიზარება. მე შეიძლება გევიარე უკვე. მერე Roblox-ის ვიდეოები ახლა გარდაიცვალა. მერე Roblox-ი მეგობრებო ვაფშე აღარ გადაიღება შეიძლება, ხო? და მანამდე რო გაქვენ, უყურეთ. შეიძლება ახლაც არ ვქნათ, მაგრამ ახლა პოპულარობა რო გვინდა, ახლა Roblox-ში უნდა ვიყოთ. ჯერჯერობით, რო აქედან დავიწყოთ ჩვენი პირველი პოპულარობა. ვა! რა ხდება? აუ აქ უნდა შეიზივარ რა. ვიცა ეს წავით. უნდა შეიზივარ. დავარქი. ორი ახლა რა. ნუ მოკვდი არ ვიცი ეს გიზა. საღულ. სო, და სო? რა უნდა ვქნათ? აუ, სო, მე ვედით. მეგობრებო, ახლა ამით მეიცადეთ. მეგობრებო, ეს ვიდეო ავიდეს 1007 ლაიქს და დაწერეთ კომენტარები Minecraft-ი გინდათ თუ არა. და ნახვამდის, ამით დამთავრდა ჩვენი.